გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ხართ? თუ გინდათ რომ ასეთი ულამაზესი სამაჯური გააკეთოთ, შეხედეთ რა ლამაზია, თან ორიგინალური, აი რა სილამაზეა ხელზე. რომ გააკეთოთ, ვიღებ 07-ს, ავიღებ ძუას, ყელსაბამისს ვაკეთებ. შემდეგ ავიღებ ასე ძუას და გავაკეთებ 6-12 ვარდისფერ ბისერს, რომელი ფერიც გვინდა, იმ ფერი შეგიძლიათ აიღოთ. შემდეგ რას გავაკეთებთ? რომელიმე მხარესაც გვინდა, იმ მხარეს ჩამოვაცვამთ გრძელ ბურთულას. მე მაგალითად გავაკეთებ ყვავილს, რომელ მხარესაც ჩამოვაცმევთ, მერე იმას გავუყრით მეორე მხრიდან. გავუყრით მეორე მხრიდან და რომ შევსკვნით, გამოდის აი ასეთი ბეჭედის ამდაგვარი. შემდეგ, მეგობრებო, ესეთი ექვსიც რომ უნდა ჩამოვაცვათ იქეთ. შემდეგ, მეგობრებო, რომ ჩამოვაცმევთ ექვს ცალს, იქეთ აქეთ აიღებთ ისევ ასეთ ბურთულას და ახლა თუ კარგად არ ის ნაჩვენები ვიდეოში და იგივეს ვიმეორებთ, იგივე დეკორაციას. იგივე დეკორაციას ვიმეორებთ. აი, რა კარგად ჩანს. აქ არ შემიჩინოთ, გთხოვთ, გადამივარდე ტელეფონი. თლილ გავაკეთე და აი აგერ. ესე როგორ მოგწონს ჩემი ფრჩხილები? ცოტა მოვუშორე, აი. აი ასე უნდა. აი ასე უნდა შევსკვნათ. და ასეც უნდა გააკეთოთ კიდევ, სანამ თქვენი ხელი ზომა არ იქნება. მეგობრებო, გამომიწერეთ. ამას მე დავდებ იმ დროს, როდესაც მეყვარება ბევრი გამომწერი. კარგად, გემშვიდობებით, იმედია მალე მე იქ მყავდეს იქნებ ბევრი გამომწერები და ამას მალე დავდებ. კარგად.